ეს როგორც ფასების დასტაბილურების მთავარი ინსტრუმენტის გამკაცრება ცენტრალურმა ბანკმა ინფლაციის მკვეთრ ზრდასთან ერთად დაიწყო. ამჯერად საერთაშორისო ტენდენციების და ლარის კურსის გამყარების ფონზე მოლოდინია, რომ წლის ბოლოსთვის საქართველოში ინფლაცია მიზნობრივ, ანუ 3%-იან მაჩვენებელს მიუახლოვდება. თუმცა მანამდე ადგილობრივი ინფლაცია მაინც მაღალი რჩება, რის დასტაბილურებამდე სები მონეტარული პოლიტიკის განაკვეთის შემცირებისგან თავს იკავებს. ინფლაციას გააჩნია კვეთრად გამოხატული შემცირების ტენდენცია და მოსალოდნელია, რომ ეს გაგრძელდება შემდეგ თვეებშიც და წლის მეორე ნახევარში ინფლაცია მიზნობრივზე ქვევით იქნება. ამ პროგნოზის მიუხედავად ეროვნული ბანკი რეფინანსირების განაკვეთის შემცირებას ისე ვარჩქარობს. დღესაც მონეტარული პოლიტიკის კომიტეტმა უკვე ზედიზედ მერვედ განაკვეთი უცვლელად 11%-ზე დატოვა. როგორც ცენტრალურ ბანკში ეცხადებენ, მიუხედავად დასტაბილურების გარკვეული ნიშნებისა, ინფლაცია ჯერ კიდევ გლობალურ გამოწვევად რჩება. ეროვნული ბანკის პრეზიდენტის მოვალეობის შემსრულებლის არჩილ მესტვირიშვილის განმარტებით, საგარეო ფაქტორების მილევასთან ერთად ადგილობრივი ინფლაციაც დაიწყებს შემცირებას, რაც მარეგულირებელს საშუალებას მისცემს ეტაპობრივად გამკაცრებული მონეტარული პოლიტიკიდან გამოვიდეს. რაც შეეხება მიგრანტების გავლენას ინფლაციაზე, მესტვირიშვილის თქმით, ამ ნაწილში ორი მიმართულებაა. ერთი მოთხოვნის კითხვით, რომელიც ზდის მოთხოვნას და ამას ჩვენ გამკაცრებული მონეტარული პოლიტიკით პასუხობთ და ეს გაზრდილი მოთხოვნა, რა თქმა უნდა, ადგილობრივი პროდუქციის ფასებშიც აისახება. და ეს მეორე ფაქტორი არის უძრავი ქონების ფასები, რომელიც საკმაოდ კივნეული არის, თქვა დღესაც ქონდა გაახილვა სტუდენტებისათვის, ბიზნესისათვის და მისი გავლენა ინფლაციაშიც ნენელა მცირდება, იმიტომ რომ ესეთი სტრაფი ტემპი აღარ აქვს უძრავი ქონების ფასების ზრდას. როგორც საკვების ფასები სოფლიოში, ასევე საწვავის ფასებსაც კლების ტენდენცია აქვს და გრძელდება ეს ტრენდი მნიშვნელოვნად. თუმცა მოთხოვნის ფაქტორები ისევ ძლიერია და ისევ ადგილზეა და ძირითადად ეს მიგრაციის ეფექტები განსაკუთრებით მიგრაცია განსაკუთრებით ქმნის დამატებით მოთხოვნას და მნიშვნელოვან წნეხს აჩენს ინფლაციური თვალსაზრისით. ამიტომ ინფლაციის მაჩვენებელი მაინც მაღალ ნიშნულზე რჩება, მნიშვნელოვნად აღემატება მათ შორის მიზნობრივ მაჩვენებელს. ფაქტორები უკვე ცდება ეკონომიკურ წრილს და ძირითადად ომთან არის დაკავშირებული და პოლიტიკურ გადაწყვეტილებებთან არის დაკავშირებული. ბოლო თვეებია ლარი დოლარის მიმართ პოზიციებს იმყარებს, ამასთან გლობალურად ნავთობი გაიაბდა. ეს ყველაფერი ჯაჭვური რეაქციით სამომხმარებლო პროდუქტების ფასებზეც უნდა ასახულიყო. მართალია სურსათის ზოგიერთი სახეობა გაიაბდა, თუმცა მცირედით. მას შემდეგ, რაც პრემიერ-მინისტრმა პირველადი მოხმარების პროდუქციის იმპორტიორები გააკრიტიკა და ეკონომიკური ბლოკის მინისტრებს იმპორტისას არსებული მაღალი ფასნამატის შესწავლა დარგის წარმომადგენლებთან ერთად დაავალა, დისტრიბუტორთა ასოციაციაში აცხადებენ, რომ პირველ ეტაპზე შეერჩა პრიორიტეტული პროდუქტები, რომლებიც სააქციო ფასებით იყიდება. პროდუქტები, რომელიც თურქეთიდან შემოდიოდა, კომპანიები, რომლებიც ლირაში ვაჭრობდნენ, პირდაპირ პროპორციულად გააიაფეს პროდუქტები და კიდევ უფრო მეტად თვალსაჩინო იქნება უახლოეს პერიოდში. დანარჩენ პროდუქტებს, რაც შეეხება, დავიწყეთ სააქციო ფასებით პროდუქტებზე პროდუქტების გაყიდვა, რაც ვთქვათ, რამოდენიმე თვის განმავლობაში შედარებით ხელმისაწვდომი ფასით იყიდეს ჩვენი ძვირფასი მოსახლეობა. ვთქვათ, სააქციო ფასები დაკომპენსირება მოხდა, ვთქვათ, ეგ პირველადი მოხმარების პროდუქტების, იგივე სნეკების, იგივე შოკოლადის, იგივე ორცხოვრის სხვადასხვა პროდუქტების ხარჯზე. რაც შეეხება პროგნოზებს, ეკონომისტები ვარაუდობენ, რომ ინფლაცია საქართველოში, რომელიც ამჟამად 8.1%-ში ადგენს, მიზნობრივ 3%-იან მაჩვენებელს სავარაუდოდ საფხულში დაუბრუნდება. შეიძლება ცოტა რთულად ჟღერს, 8.1-ის ძალიან დიდი პრობლემაა და ხა ვიცით, რომ რა სოციალური ფასი გადავიხადეთ ამ ინფლაციაში, ხომ პირველ რიგში სოციალურად დაუცველი ფენები ისთვის არის ტკივნეული, მაგრამ თუ ასე გაგრძელდა პროცესი, რომ ბოლო თვეებში ჩვენ არ გვაქვს ინფლაცია, ის ძველი უბრალოდ საბაზო ეფექტიდან გავა, ხომ? ანუ ეს უკვე ფაქტია და არა პროგნოზი, რომ ინფლაცია უკვე ასე ვთქვათ მოტეხილია წელში. მონეტარული პოლიტიკის კომიტეტის შემდეგი სხდომა 2023 წლის 10 მაისს ჩატარდება. სპეციალისტებს აქვთ მოლოდინი, რომ მომდევნო სხდომაზე ეროვნული ბანკი რეფინანსირების განაკვეთს შეამცირებს და ეტაპობრივად გამკაცრებული პოლიტიკის რეჟიმიდან გამოსვლას დაიწყებს, რასაც ეროვნულ ვალუტაში გაცემული სესხების გაიაფება უნდა მოხდეს. პოლტის კურიერებმა დღეს კიდევ ერთი საპროტესტო აქცია მსვლელობა გამართეს. ისინი არასამთავრობო